Moge saunebit. Moge saunebit medobrebo. Udidesi sikwarulit da patirisebit da rodots arasodes. Dges qela am kveqanashi da arakhoda kveqanashi. Tveni shemkhedvare aris amaqi da didi mazoba qolapristvis. Didi mazoba rom aitsebo. Didi mazoba. Rokuni gibdet. Kartuli patriotizmi khavdo. დღეს ძალიან ემოციური დღეა. ჩვენთვის ყველაფერი ძალიან ემოციური დღეა. ძალიან ბევრი ემოცია ირევა ერთმანეთში. ბევრი ემოცია ირევა. და პირველ რიგში პირველი ემოცია ეს არის ბრაზი. ბრაზი იმიტომ რომ აქ და ახლა ჩვენს თვალწინ საქართველოში ისტორიული უსამართლობა ხდება. დია, ისტორიული უსამართლობა ხდება აქ და ახლა ჩვენს თვალწინ. თითოეული ჩვენგანი ძალიან მაგრად გაბრაზებულა ისტორიულ უსამართლობაზე საქართველოს ისტორიის წიგნებს, როდესაც ვკითხულობდით, სადაც ბევრჯერ გავიდევნია, შეგვივიწროვებია, ან მოგვიკლავს კიდეც საქართველოს ერთგული დიდი ქართველი სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ეტაპზე ქვეყნის განვითარების მანძილზე. მაგრამ დღეს ის რაც ხდება ამ ყველაფერ წიგნებში არ კითხულობთ, ამ რეალობაში აღმოჩნდით, ჩვენს გარშემო არის ეს ისტორიული უსამართლობა. და დღევანდელი დღე საწინდარი არის იმისა, რომ კიდევ ერთი ძალიან სამართლიანი საქართველოს ისტორიის ბურთის დაწერის ნაცვლად ძალიან მალე თქვენ და კიდევ ბევრი სხვა საამაყო ბურთზე დაწერს. დღეს თქვენ ეს დაამტკიცეთ უკვე მოყვარესაც დაუმტკიცეთ და მტერსაც. მეორე ემოცია, რომელიც აი ამდენი ემოციაში ირევა, ეს არის იმედი. და რატომ იმედი? იმიტომ რომ ის რაც უკვე მოხდა, მოხდა და ისტორიას ვეგარ შევცვლით. მაგრამ დღევანდელობაც შევცვლით, შევცვლით თქვენი სიმრავლით, თქვენი სიმტკიცით და თქვენი სიმართლით. აი ამ ყველაფრით შევცვლით ჩვენ რეალობას და დღევანდელობას. და ამიტომაც ერთ-ერთი ემოცია, რომელიც ჩვენ გვეუფლება ახლა, ეს არის იმედი. კიდევ ერთი ემოცია, რომელიც აგირება თავისუფლების მოედანზე და არა მხოლოდ, ეს არის სოლიდარობა. ჩვენ ყველა ძალიან კარგად ვიცით, ყველა განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებისა, მანამ სანამ ხელისუფლების უთავმოყვარეო არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება პოლიტიკურ ლექსიკაში, უნდა მრავლად თქვა, მანამ სანამ უთავმოყვარეო ჯამბაზებს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი ყავთ ციხეში გამოკეტილი, ჩვენ მშვიდად ვერ ვიქნებით. ჩვენ ხელებს არ ჩამოუშვეთ, მანამ სანამ სამართლიანობა არის ეინე. დღეს ყველა ხავსო გარდა სამართლიანო მორალური ხელისუფლებისა, გარდა ოკუპანტებისა, გარდა კრემლის პროპაგანდისტული არხებისა, ყველა სოლიდარულია დანარჩენი მთელი ნორმალური ცივილიზებული სამყარო მიხეილ სააკაშვილთან. და მურავის უნუ ექნება იოტის წოდება იმედით კი, რომ ვინმე შეეგუება მოწმულობას, რომ მიხეილ სააკაშვილი არ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი იქნება ციხეში გამოკეტილი და ჩვენ ბრძოლას არ გავაგრძელებ, მანამ სალამ ის არ გამოვაკარებ ხახო. არა როგორც ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებელი, სულის ჩამდგმელი, თანამედროვე ქართული სახელმწიფოსი, არა,
არა მხოლოდ როგორც ბაქტაძე დიდი პოლიტიკოსი, როგორც პირველ რიგში ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელს, ვინც დღეს აქ მოვიდა და გაიზიარა ეს კივილი და ეს საბჭო, რომელზეც წინაშე ჩვენ აღმოვჩნდით ყველანი ერთად და ბევრი რაღაცა გადააბიჭა. დიდი მადლობა, მე ვნახი აქ ბევრი პოლიტიკური განსხვავებული პარტიების წარმომადგენლები. მადლობა, ხახო ასე უნდა აშენდეს თანამედროვე სახელმწიფო. ეს აქცია არ და ვერ იქნებოდა ნაციონალური მოძრაობის ეგიდით ჩატარებული. მიხეილ სააკაშვილს, როგორც ასე წელს სჭირდება ზრუნვა, არამედ ამ ქვეყნის ღირსებას და მომავალს სჭირდება ზრუნვა და მადლობა, რომ როგორც ეჩნი ისე დავდეშით და აურაცხელი რაოდენობის ადამიანი გამოვიდა, მაგრამ ყველაფერთან ერთად უცხოელმა ჟურნალისტმა კითხა ერთი საათი წინ, რას უკავშირებთო ამ რაოდენობის ადამიანის გამოსვლას ქუჩაშიო? იცით, ყველაფერთან ერთად ძალიან ბევრი ქართველი მიხვდა, რომ ხელი და გვეცლება ამ ქვეყნის სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა და თავისუფლება. რეალურად ეს საფრთხეა ეს ქართველს. დიახაც, ოლიგარქმა ამ საფრთხის წინაშე დაგვაყენა ჩვენ და სხვანაირად ჩვენ არ შეგვეძლო, მოქცეულიყავით და არ თუ ისე ცოტა ადამიანი საუბრობდა დღემდე, რამდენი ადამიანი გამოვა? გამოვა რო არ გამოვა? ბევრი ვიქნები თუ ძალიან ბევრი? იმაზე ბევრი ვარ, ვიდრე ყველა წარმოედგინა. და რატომ ისი? იმიტომ რომ ისტორიულად ქართველებს აკავშირებს ყველაზე მაგარი თვისება. გადამტეხ, გადამწყვეტ მომენტში ჩვენ შეგვიძლია ერთიანობა, ჩვენ შეგვიძლია ხელი-ხელ ჩავდიდოთ ერთმანეთს და აქ თავისუფლების მოედანზე, მათ შორის სადაც სული დალია უამრავმა ქართველმა წინაპარმა იმისათვის, რომ აი ასე თავისუფლად ჯერ კიდევ საქართველოს დროშას ეფრიალა, ამ დროშების დაწევის უფლებას არავინ არავის მიცემს და ამიტომ ვართ აქ ბევრი. მაგრამ მეკითხებიან, რომ რას აღამოიყო წესა, რას ვაკეთებდი? ხახო, პოლიტიკური გამარჯვება შეუძლებელი არის, თუ მანამდე მორალურად არ გაიმარჯვე. დღეს ჩვენ მორალურად გავიმარჯვეთ ქართველმა, ხახმა დამიჯერეთ მეტედ ბერწულეთ. ხახო, თელმა მსოფლიო დაინახა თუ რას ნიშნავს მისი უდიდებულესობა ქართველი ხალხი. მიხეილ სააკაშვილის თხოვნა იყო, რომ არ გვინდა ჭირის უფლობა, არ გვინდა მწუხრი ბრძოლის კიჟინა, გვინდა ცივილიზებული ფორმით სიმღერაც იყოს, დროშაც ფრიალებდეს, ღიმილიც იყოს, ბედნიერებაც იყოს. იმიტომ რომ ჩვენ ხელის გაწვენის მარძილზე გამარჯვება გველოდება, ხახლო, რომელსაც არ გავატათ ბიძინა ივანიშვილს. და თუ კი ბიძინა ივანიშვილი 30 ოქტომბერს თავისუფლება ქართველებს გაბედა და იგივე სიკადრეს, რაც 2 ოქტომბერს იკადრა და გვაკადრა და აკადრა ხალხს, იკადრებს ძალადობას, მოსკიდვას, მუქარას, ფიზიკურ აგარისტორებას და 1000 ბანკიერებას, რომელიც არ აღმოჩნდა საკმარისი მისთვის გამარჯვების მოპოვებისთვის. არავისთვის სიურპრიზი არ უნდა იყოს, რომ კიდევ უფრო მეტნი გამოვალთ და კიდევ უფრო გაფიოთ მას გავაგონებთ. ოღონდ არ აუბავთ მას, ხახო. ჩვენი ძალა არის უკვე შეგვიძლია თავისუფლად თქვათ სიმრავლეში ბიძინა ივანიშვილო თავისუფლებას მივცემ და აი ძვირფასი საზოგადოების სახელით გეტყვი. თუ შე 30 ოქტომბერს გაიმეორებ იმას, რაც გააკეთე 2 ოქტომბერს, ჩვენ შევიკრიბებით მთელი საქართველო თავისუფლების მოედანზე, რუსთაველის გამზირზე და შენზე იქნება დამოკიდებული ჩვენ ხალხი ვიზეიმებ გამარჯვებას.
რომლის მოპოვებაში ჩვენ მაგერად ხელი არ უნდა შეგვისალო. თუ ჩვენ დავიცავთ ამ ქვეყნის აწყოს და მომავალს და რა თავარია გირსებას. ეს არ არის ხუმრობა ხატო. ეს არის წმელი სიტყვები. არცეთ ჩვენგანს არ გვიღირს. არ გვიღირს ღირსების შევახვა. ამდენ ადამიანს ვერავინ ვერც როდიონოვი, ვერც გრაჩოვი და ვერც ახლანდელი, ვერც პუტინი ვერ დაამარცხებს, ვერ აცოდეს. რატომ იცით? იმიტომ რომ მართლები ვართ. მართლები ვართ როგორც არასოდეს. იქულობენ მეგობრები, რა არის გეგმა? როგორია თქვენი გეგმა? გეგმა არის ერთადერთი. გეგმა მეორე ვერ და არ იქნება. ეს გეგმა არის გამარჯვება და გამარჯვება და არაფერი მეტი სხვა. ვერა 30 ოქტომბრამდე უნდა გადავდეთ პირველ რიგში, ჩემი თხოვნა იქნება. საარჩევნო უბნებზე დამკვირვებლობა და წარმომადგენლობა, ხახლო არ დავიზაროთ. აი გუნდა აღმართოთ შინობიანი ცოცხალი კედელი, რომ პარაზიტებმა ვერ მოიპარონ ამ ქვეყნის მომავალი. დამადიდებელი შუშით შეხედათ ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლებს. განადიდებელი შუშით შეხედავს მთელი დასავლური დემოკრატია. და მართლაც უღირსი უნდა იყოს ის ადამიანი, ვინც კიდევ თუ გაბედა ბიძინა ივანიშვილმა აბუჩა დაგნება ჩვენი, ჩვენ მას ამ ყველაფერს ვაპატიებთ. გამორიცხეთ, თუ რამე მინდა გაიგოთ ახლა, თუ რამე მინდა თქვენ სახლებში, თქვენ ძვირფას ოჯახებში წაიღოთ გზავნილის სახით, არის შემდეგი. 30 ოქტომბერს ახლა ყველაფერი უნდა დავაკეთოთ შიდობიანად იმისათვის, რომ წინააღმდეგობის გაწევის უნარიც კი არ ქონდეს ბიძინა ივანიშვილს, მიხეილ სააკაშვილმა. თავისი თავდადები და თავგანწირვით, მიუხედავად იმ რისკებისა, რომელიც მის წინაშე არსებობდა, არაფრადი ჩააგდო დევნისა და ციხის საფრთხე. და ამ თავდადებამ და მის მიერ გადადგმულმა ძალიან დიდმა ნაბიჯმა მის ბრძოლაში რეჟიმი გაბზარა, უსამართლობა დაასუსტა და ძალადობის მუხტი, რომელიც მოდიოდა ხელოვნურად აზვერთებული, შეამცირა. დღეს ჩვენ ვხედავთ დიახაც შეშინებულს, შეშინებულია ხელისუფლება ხახდო, რომელიც იმას კადრულობდა, რასაც დღეს კადრულობდა რუსთავში, სამტრედიაში, გორში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საკუთარი დეპუტატები გამოიყვანეს და ფიზიკური შეურაცხყოფის ცდელობები ჰქონდათ თქვენზე. მაგრამ მადლობა იმისათვის, რომ თქვენ შვიდობით უპასუხეთ მათ გამოხტომას. ეს არის ძალა, რომელიც გაგონაწვევია 30 ოქტომბერს. დღეს შესაძლებელია მავალი ელოდებოდა, რომ აი ამ აურაცხელი ადამიანის შეკრების შემდეგ აგრესიული ნაბიჯები გადაიდგმეოდა ჩვენს მიერ. და სადღაც ცოტა ადამიანმა, რამდენიმე პოლიტიკოსმა, პატივისებმა მათ, მაგრამ თქვენ იცით რა, ჩვენ არ მივართ იქ, სადაც არ ვიცით რა ორგანიზაცია, რა ორგანიზაციული საკითხები როგორ გადაწყდა. ამიტომ შორიდან დავაკვირდებითო და რატომ ქონდათ ის მოლოდინი ხახლო ვინმეს, რომ ჩვენი თვითმიზანი არის ძალადობა ხახლო? ჩვენი თვითმიზანი ძალადობა არასოდეს არ ყოფილა. ჩვენი თვითმიზანი ვინმეზე თავდასხმა არასოდეს არ ყოფილა. მაგრამ ჩვენი თვითმიზანი იქნება საკუთარი თავებისა, ოჯახებისა და სახელმწიფოს და ხმების დაკვა 30 ოქტომბერს. ან ბიძინა ივანიშვილი შეგუება, რომ მარცხდება, ან ბრძოლა კვირდებით იქნება ბოლომდე, იქნება შეუპოვარი. მხოლოდ ისვა და მხოლოდ ბრძოლის ისინა. დაგ არ უნდა ვიყოთ ჩვენ მარტო, არ ვიქნებით მარტოები. მე მინდა, რომ მთელი საზოგადოება ისევე როგორც დღეს აქ ვიყავით, ერთად დავდგეთ ხახლო? იმიტომ რომ აი ამ უბანში გავიზარდე და დავიბადე, ხო? და 2003 წლამდე მახსოვს აი ამ დროს
ღამის ამ საათებში შეუძლებელია ფეხი დაგევლო და ასული ყავი და მოხვედრილი ყავი ჭონქაძის ქუჩამდე. ისე თუ ვიღაცა ან იარაღით არ დახვდებოდა, ან ცივი, ან ცელსაცრულით. და სიცოცხლე არაფრად ჭირდა. პოლიცია როგორც ასეთი არ არსებობდა. სახანძრო სამსახური არ არსებობდა. არ არსებობდა სასწრაფო დახმარება. სახელმწიფო არ არსებობდა. არსებობდნენ კანონიერი ქურდები მხოლოდ, რომლებიც მართავდნენ ამ სახელმწიფოს. და ბევრ ადამიანს აღარ ჰქონდა იმედი საერთოდ, რომ შეიძლება ამ ქვეყანიდან რაიმე გამოვიდეს. არაშუქი, არაგაზი, არაფერი, არანაირი ელემენტარული საბაზისო პირობებიც კი ნორმალური ცხოვრებისათვის. და სრულიად მოულოდნელად. იმიტომ რომ ადამიანს მის მეგობრებთან ერთად ჟეროდა წარმატების. ხო თუ აწვდები აი ამ აივნიდან მიმართა საზოგადოებას. და მოხდა მშვიდობიანი. მშვიდობიანი ცვლილება ხელისუფლების. ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია. და ძალიან მალე უდიდესი კონტრასტი დაინახა ყველა. ყველა აბსოლუტურად და სახელმწიფოებრივი საფუძვლები კი არ შეიქმნა მხოლოდ. ცხოვრების სტანდარტი იქნებოდა, იქნებოდა და იზრდებოდა. და ბევრი ადამიანი მოისწრაფოდა საქართველოში, რუად ჩამოსულიყო და ეცხოვრა და ბინა დაიდო. კახეთში ტურისტი არ ჩადიოდა უბრალოდ, იმიტომ რომ შესაბამისი პირობები არიდა. მხოლოდ ხაშლამის აწყობა თუ ჩადიოდნენ კახეთში. სამეგრელოში ან ჩახვიდოდი დაღამებამდე, ან ვერ ჩახვიდოდი ისე რომ მანქანა არ წაეთიო. ამ ადამიანმა გააკეთა ის, რაც მოდით ვაღიაროთ, ჯერ ვერცერთმა ჩვენგანმა ვერ გავაკეთეთ. და ეს ადამიანი არ იმსახურებს ახლო განიბაშვილის ხელით და ივანიშვილის ხელით აი ამ უსამართო საწყობაში იყოს. არავინ არ უარყოფს. და ეს არის ჩვენი სიძლიერე, მათ შორის ნაცო მოძრაობის და მათ შორის მიხეილ სააკაშვილის. არავინ არ უარყოფს, რომ დიდი საქმეების კვალდაკვალ რა თქმა უნდა შეცდომებს დაუშვიო, იმიტომ რომ ბევრი გამოწვევა მქონდაო. ახალგაზრდა გუნდი ხელისუფლებაში მოსული. მაგრამ ვის არ დაუშვია შეცდომა? მაგრამ იმ სასამართლოში, რომელსაც მურუსიძე გაიკარგავს ივანიშვილის დავალებით, არანაირი უფლება არ აქვს მიხეილ სააკაშვილის გასამართლების ახლო. და ეს გაასამართლეს. გობარი მულოვანი ასასამართლოს მიმართ. მიხეილ სააკაშვილმა მე მიდაგედა მიმართო. ისა შენ მორალურად უკვე დაიმარჯვე. მორალურად ხარ უკვე გამარჯვებული. აი როგორ დაიმარჯვე მორალურად უკვე. ასევე ეს ქვეყანა გადაუსუფდება ამ აკრძალვისგან და მიკაცებულ სახელმწიფოს ჩვენ ხალხს დავუბრუნეთ. ეს არის მიხეილ სააკაშვილის გეგმაც. რა არის გეგმაზე როდესაც ჩამოვარდება საუბარი? ეს არის ჩემი გეგმაც, ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გეგმაც, ეს არის მთელი ოპოზიციის გეგმა, ეს არის ყველა პარტიოსანი ღირსეული საქართველოს მოქალაქის გეგმა. ჩვენ არ გვინდა ვიღაცის დამარცხება ხახლო, ჩვენ გვინდა გამარჯვება, ჩვენ გვინდა რომ ქვეყანაში იცხოვრებოდეს და ბევრი ბედნიერი ლაღი ადამიანი ცხოვრობდეს. ამიტომ ვიბრძვით, ამიტომ მე ზوارა გადვეტრინებით. ამიტომაც გადავდა ეს თავის მიხეილ სააკაშვილმა. მე ვიცი, ისიც ვიცი, ძალიან კარგად, რომ დიდი პარტია ვართ. მართალ დიდი პარტია ვართ. სხვადასხვა გავლენები და ინტერესებია ჩვენს პარტიაში. ხო ნორმალურია, ევროპული კაიდის პოლიტიკური ორგანიზაცია. მიხეილ სააკაშვილი დიდი პოლიტიკური ფიგურაა და შესაძლებელია ჩვენ და უნებურად ჩვენს მეგობრებს, ჩვენს კოლეგებს რაღაცა კომპლექს მუჩენდეთ. მაგრამ მეწუნეთ ხახო და მიხარია, რომ უმრავლესობა დარწმუნებულია იმ სიტყვებში, რომელსაც მე ახლა ვიტყვი. არასოდეს ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა არ ყოფილა იმდაგვარი, როგორიც არის ახლა. თუ კი რამე გვინდა, თუ კი რაიმესკენ მივისწრაფით, ეს არის ერთობა და გაერთიანება. ეს არის ერთსულოვნება ხახო. ეს არის ერთიანი მოძრაობა. ერთიანი არა ნაციონალური მოძრაობა, არამედ ერთიანი სახალხო მოძრაობა ხახლო. არ ვაპირებთ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ერთპარტიულად მოსვლას. შესაძლებელია ნაციონალური მოძრაობის
გულხუვალე რაღაც რაოდენობა სამორჩევლების ეს არ მოწონ არ მოწონ ზოგადად ვამბობ მაგრამ პრაქტიკა გვაჩვენა უჩვენი ნისტრაფებები არის ევროატლანტიკური დასავლეთისკენ ცივილიზაციისკენ დიახაც ცივილიზაცია და დასავლური დემოკრატია მუშაობს ერთიანობით და მრავალფეროვნებით და ეს გვინდა ამ ყველაფრის დიახაც პიონერები გვინდა ვიყოთ ჩვენ ვიხარია ვიხარია რომ ბევრი კოლეგა ოპოზიციური პარტიის ლიდერს და თანამებრძოლს დღეს ეს კომპლექსი აღარ აქვს და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ დავარწმუნოთ ერთმანეთი რომ ეს საქართველო ეს მოედანი ეს თბილისი სამეგრელო კახეთი სამხრეთ-ჯავახეთი იმერეთი გურია ყველას ეკუთვნის ახლა ეს არის ის გზავნილი რომელიც მინდოდა ყველა ოჯახში შესულიყო მაგრამ თავი მიდა ასევე თქვა გავიმეორე არ ხუმრობთ ბიძინა ივანიშვილი არ ხუმრობთ ჩვენ უკან დამხანები არა ვართ სიცოცხლის ფასადაც კი მაგრამ ეს სიცოცხლე ჩვენი ძალიან დიფაზია არაფერი არცე ჩვენდას დაწყებული მიხეილ სააკაშვილი გაძლებული ნებისმიერ ჩვენგან არაფერი იმაზე ძვირფასი არ გვაქვს ვიდრე ჯანმრთელობა და ვიდრე სიცოცხლეა მაგრამ სიცოცხლეც და ჯანმრთელობაც სამწყობოზე მისატანი თუ იქნება ამ ქვეყნის გამარჯვებისთვის მივიტანთ აუცილებლად მივიტანთ იმიტომ რომ ღარიბაშვილებს და ბატონ კობახიძეებს ან ჯერ შენ ოჯახაშენებულებო სად გაიზარდეთ ვინ გასწავლათ როგორ იქცევით დატყოლებულ ადამიანს რომელიც უკვე მერამდენე დღეა შიმშილებს და რა ვიცი სხვა და ზეგ ნიჯავთელობას რა ბედი ეწევა ია პრატუგას თვითონ შეიძლება რა შეურაცხყოფებს აყენებთ როგორ აბუჩად იგდებთ და თქვენ გონიათ რომ ამით შენ გვაკენეთ ამ მიხეილ სააკაშვილის შეურაცხყოფას მე გონია პირიქით ამით თქვენ თავს ინცირებთ მე პირდაპირ მეუბნები არ მინდა ბიძინა ივანიშვილი ვიხილოთ ციხეში მაგრამ დაწეულებული ვარ ხახო თუ ამ ადამიანმა ასე გაანძლა რასაც აკეთებს და აღმოჩნდა ციხეში მე დაწეულებული ვარ ნაციონალური მოძრაობის ვერცერთ ლიდერს ვერ ხედავ საჯარო კომუნიკაციაში მედიასთან რომელიც დასცინდა ბატონს ხახო ისინი გვესაუბრებიან ადამიანების უფლებების დაცვაზე როდესაც გენიადა საარაკო ტერმინოლოგიას გამოიყენებს მაგრამ რაც არ კლავს გვაძლიერებს რაც არ კლავს მიხეილ სააკაშვილს აძლიერებს ხახო ვერ წარმოიდგენთ რა ხდებოდა დღეს ამ ჩვენ როგორ უნდა ვერ მოვიგოთ 30 ოქტომბერს ხახო დაატრიალეთ ეს კარუსელებს არ გავუვათ ხახო ეხა დავალება აქვს მიცემული და თბილისში თითეულ უბანში არა რეგისტრირებული იმ რაიონში მაცხოვრებლის თითო უბრის უბროს და 4 პირადობის მოწვევის მონაცემები მიუტანონ ქართული ოცნების იქ შტაბის უფროსებს რომ კარგად წარმოუდგენლიათ რაიონობა 30 ოქტომბერს და ცნობენ კარუსელები გაატრიალონ რა არის ამისი გამოსავალი ხახო და სად არის ძალიან მაღალ აქტივობაში თბილისში დაახლოებით 100,000 თბილისელი პირველ ტურში არჩევნებზე არ გამოცხადდნენ. აი ხა უმრავლესობა უნდა მივიდეთ და ჩვენ ყველა ვარიანტში არჩევნების შემდეგ ვიგრძნობთ თავისუფლების მოედანზე. და თუ როგორ მოვიქცევით ეს დამოკიდებული იქნება ბიძინა ივანიშვილზე. ეს დამოკიდებული იქნება და მთელი პასუხისგებლობა ეკისრება ბიძინა ივანიშვილს ხახო ჩვენ ევროპელმა და ამერიკელმა ძვირფასმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა და მიხარია რომ დაივიწყეს რას ნიშნავს ეშინოდეთ საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოებას ეშინოდეთ საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობის დაკარგვას ეშინოდეთ საკუთარ ქვეყანაში თავისუფლების დაკარგვას მთლიანად ჩვენ ჯერ კიდევ როდესაც ახლა სახლებში წავალთ და დაბრუნდებით ხო იმდენად მოწყლად გეოპოლიტიკურ კონტექსში ვართ და ვიმყოფები და ვარსებობთ არ ვიცით დილის 8 საათზე რომ გავიღვიძებთ ამ ქვეყანაში დროშა იფრიალებს თუ არა ქართული იმიტომ რომ აი აქედან ძალიან
ცენტრიდან თბილისის 40 კილომეტრში რუსი ტანკი დგას, ხო? მაგრამ უკვე